სტუდიაში მინდა გადმოვინაცვლო და დავიწყოთ საუბარი ორ ექსპერტთან სხვადასხვა მიმართულებით. გიგა ინაშვილი არის სამხედრო შეიარაღების ექსპერტი და ანალიტიკოსი, გიორგი ლოლაძე არის რეალ პოლიტიკის ანალიტიკოსი და დავიწყოთ საუბრას იმაზე, რა ხდება, როგორ მოხდა უკვე ესე ძალიან საინტერესოა და აინტერესებს ხალხს და რა გავლენას მოახდენს ეს, მათ შორის როგორც შეიარაღების, ასევე გლობალური გეოპოლიტიკური ბალანსის თვალსაზრისით, მსოფლიო პოლიტიკაზე, ჩვენს რეგიონზე, რუსეთზე, ბატონო ჩემო, უკრაინის ომზე, ბევრ ამაზე უნდა მოვასწროთ საუბარი. მოდი დავიწყოთ New York Times-ის ინფორმაციით. ამერიკის ცენტრალური სადაზვერვო სააგენტო ისრაელს ირანის უზენაესი ლიდერის აიათოლა ალი ჰამენეის ადგილსამყოფელის დადგენაში დაეხმარა, რაც მისი გადაადგილების მრავალთვიანი თვალთვალი შედეგად გახდა შესაძლებელი. ამერიკის დაზვერვამ მოიპოვა ინფორმაცია, რომ ის შაბათს თეირანის სამთავრობო კომპლექსში ირანის მაღალჩინოსნების შეხვედრას დაესწრებოდა. შტატებმა და ისრაელმა დაგეგმილი დარტყმის დრო შეცვალეს, რათა სამიზნეს სწორედ აღნიშნული შეკრება ყოფილიყო. ისრაელის სამხედრო საჰაერო ძალების გამანადგურებლებმა იერიში Blues Sparrows ტიპის აერობალისტიკური რაკეტებით მიიტანეს, რის შედეგადაც ჰამენეი რამდენიმე მაღალი რანგის სამხედრო და უსაფრთხოების ოფიციალური პირი და მთელი ფაქტობრივად მისი ოჯახი ერთად განადგურდნენ. მოდი ვისარგებლოთ შემთხვევით, გადავინაცვლოთ რუკასთან, მე და შენ, ვანახოთ ჩვენს მაყურებელს, აი აქეთ დადექით, რუკაზე გამოსახული წერტილები, რომელიც წარმოადგენს ძირითად სამიზნეებს ირანის ტერიტორიაზე, გამოჩნდება, ოდნავ შეგიძლიათ წინ მოიწიოთ და დავიწყოთ საუბარი და პირველ რიგში გვაინტერესებს, აი ყველას რა შეკითხვაც უჩნდება, რუსეთთან სამხედრო სტრატეგიულ თანამშრომლობაში მყოფი უზარმაზარი სახელმწიფო თავისი რესურსი და ადგილობრივი წარმოებით, სამხედრო წარმოებით, რომელიც რაღაცა ნაწილითაც მნიშვნელოვნად დაეხმარა თავად რუსეთს, როგორ მოახერხა ისრაელმა და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა, რომ ჰაერსაწინააღმდეგო სისტემები ისეთ დონეზე გააუნებელყოფა, რომ დომინირებს ფაქტობრივად მთელ საჰაერო სივრცეში და არა მარტო დომინირებს, არამედ უპრობლემოდ ბომბავს ყველა მისთვის მნიშვნელოვან წერტილს. დიახ. დავიწყოთ იქიდან, რომ გასული 2024 და 2025 წლის განმავლობაში ჩატარებული საავიაციო რეიდების ფარგლებში ძალიან ბევრი რადიოლოკაციური სადგური მართვის პუნქტი და განსაკუთრებით საზენიტო სარაკეტო სისტემების გამშვებიდან ადგარი განადგურდა, იგივე განსაკუთრებით ისრაელის საჰაერო ძალების მიერ ყველას ახსოვს შარშანდელი მასშტაბური შეტევა. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ირანის საჰაერო ძალებში და ზოგადად სახმელეთო ჯარების საჯარისო ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის სისტემაში კომპლექსები აღარ აქვთ. აქ არის წინა პლანზე წამოდის უკვე ტექნოლოგიური უპირატესობები, რაზეც თეორიულად ხშირად საუბრობენ ხოლმე ომამდე და ომის დროს უკვე რო დადგება ხოლმე უკვე შედეგი, ბევრს უკვე რატომ მოხდა ასე. ეს არის ზუსტად შედეგი დასავლეთის ტექნოლოგიური უპირატესობისა. აქ განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის შეერთებული შტატების საჰაერო ძალების და ასევე ისრაელის თავდაცვის ძალების საჰაერო ძალების საფრენი აპარატების საბორტე რადიოელექტრონული ბრძოლის სისტემები, როგორც დაცვის სისტემები, ასევე უშუალოდ აქტიური ზემოქმედების სისტემები, ჩამშრომები და ცალკეული საფრენი აპარატები, განსაკუთრებით შეერთებული შტატების საზღვაო ძალების საგემბანო ავიაციის ჩამშრომით ვიფრინავი მარტივ ენაზე, რო ვთქვა, გროულერები განსაკუთრებით F-18-ის ბაზაზე შექმნილი რადიოელექტრონული ბრძოლის პოდებით აღჭურვილი. აი უბრალო ადამიანებისათვის გასაგებიანაზე რო ვთქვა, ტექნოლოგიები, რომელიც აბრმავებს მთელს თავდაცვის ჰაერსაწინააღმდეგო სისტემას, ახშობს და აბრმავებს. ელექტრომაგნიტურ სპექტრში ახდენს გადაფარვას კონკრეტულ სიხშირეებზე, აბრმავებს რადიოლოკაციურ სადგურებს, მართვის ცენტრებს, კავშირგაბმულობის ხაზებს, სიხშირეებს და ამ მართვის ცენტრებსა და რადიოლოკაციურ სადგურებს შორის კავშირს და უშუალოდ საზენიტო სარაკეტო კომპლექსებს შორის, როგორც კავშირგაბმულობის ხაზებს, ასევე სიხშირეებს, ასევე უშუალოდ რაკეტების მართვის სიხშირეებს, სხვადასხვა ტიპის რაკეტებზე. ამას ემატება, რომ აქტიურად იყენებენ სტელს ტექნოლოგიის თვითმფრინავებს შეერთებული შტატები და ეს ვიდეოებში ჩანდა, როგორ ფრინდებოდა F-35-ები ავიამზიდის გემბანიდან და ეს ყველაფერი კომპლექსურად იძლევა ამის შესაძლებლობას. პლუს ამას პირველ ეტაპზეს და ეხლა თელი დღის განმავლობაში საბრძოლო მასალების კუთხით აქტიურად იყენებენ შორ დისტანციიდან მოქმედ შეიარაღებას, ანუ ტომაჰავკებს, ანუ რაკეტებს. ტომაჰავკები, კი, არა, ტომაჰავკები ცალკე, ფთოსანი რაკეტები, თუმცა უშუალოდ ის
საბრძოლო მასალები, რასაც საფრენი აპარატებიდან უშვებენ ისრაელის საჰაერო ძალების და გთხოვთ რომ გვაჩვენოთ რუკა სადაც რეგიონი უფრო ფართოდ არის ნაჩვენები და გიგა გვეტყვის დაახლოებით რა ტერიტორიებიდან ხდებოდა როგორც თავდასხმების განხორციელება, ასევე რაკეტების გამოშვება. კი, განსაკუთრებით ეს იყო სპარსეთის ყურის მიმართულება, ანუ სპარსეთის ყურის მიმართულებით, სამხრეთის მიმართულებით ზღვაში დგანან ამერიკული ნაღმოსნები, რომლებიც ტომაჰავკის ტიპის ფთოსანი რაკეტებით არის აღჭურვილი, ასევე დგანან ხმელთაშუა ზღვაში ამერიკული ხომალდები, საიდანაც ხდება, ანუ აი ამ არეალზე არის, ანუ იემენის სამხრეთი მიმართულება, ინდოეთის ოკეანე, თავის მხრივ, რა თქმა უნდა, ხმელთაშუა ზღვის აღმოსავლეთი მიმართულება, საიდანაც ტომაჰავკების გაშვება ხდება, სხვათა შორის აქვე მინდა ვთქვა, რომ პირველად გამოიყენეს ამერიკელებმა ტაქტიკალ ტომაჰავკის ახალი მოდიფიკაცია უკუისრისებური ფრთების ფრთასხმლობით, რომელიც აქამდე არ გამოყენებულა არასოდეს და ასევე ჩამხშობი რადიო, ასე ვთქვათ, რადიო ჩამხშობი ზედაპირით დაფარული ტომაჰავკი არის, აქამდე ეს მოდიფიკაცია არ გამოჩენილა. ტომაჰავკები რაღაცა ძალიან ბევრი არ გამოყენებულა, იმდენი სიტყვაზე 2003 წელს გამოიყენეს მაგალითად ერაყში, მაგრამ მას მერე ტომაჰავკები ძალიან შეიცვალა ტექნოლოგიურად. გაუმჯობესდა და ძალიან მაღალ სიზუსტეებს აჩვენებს. წეღან Blue Sparrow ახსენე, ეს არის განსაკუთრებით უნდა აღვნიშნოთ ისრაელის წარმოების აერობალისტიკური რაკეტა, რომელიც თავიდან რაკეტა იმიტატორად შექმნეს Arrows ტიპის რაკეტსაწინააღმდეგო სისტემის წვრთნებისთვის და ეხლა იყენებენ საავიაციო გაშვების ბალისტიკურ რაკეტად და სწორედ ამ რამდენიმე კონკრეტული შეკითხვა. პირველი, რაც უკვე ვიცით, არის ის, რომ ძირითადად ისრაელი და შეერთებული შტატების სამხედრო შეიარაღებული ძალები და სპეცსამსახურეები მონაწილეობენ. ასევე გავიგეთ, რომ ბრიტანული თვითმფრინავები მანევრირებენ ძალიან აქტიურად, მათ შორის ირანის ტერიტორიაზეც უბრალოდ თავდასხმით ოპერაციას არ აწარმოებენ, ანუ ბრიტანეთი აქტიურად არის ჩართული ამ ოპერაციაში და არ იყოს შემთხვევითი, რომ აი კვიპროსთან ახლოს ზღვაში ჩამოვარდა ბალისტიკური რაკეტა, რომელიც ირანიდან გაუშვეს, სამიზნე იყო კვიპროსში განლაგებული ბრიტანული სამხედრო შაჰიდის ტიპის დრონების და შაჰიდის ტიპის დრონები. კითხვა, რომელიც ალბათ ყველას აინტერესებს. აი მე რო ჰამენეი ვიყო თქო კინაღამწამოს და მაგრამ მანაც და შესაბამისად მისმა უსაფრთხოების სისტემამაც ყველა მიცოდა რომ იყოს სამიზნე. რამდენიმე დღის წინ თქვა, ვიღაცას ხუმრობა ეგონა თითქოს ნახევრად ჩაყირით, რომ მის ადგილზეო ესეო წყნარა თუ არ დამეძინებოდაო. ხო, ანუ სამიზნე იყო. აი ისიც ყველა ვიცით, რომ ის დიდი ხნის განმავლობაში იზოლირებულ მდგომარეობაში მიწისქვეშა ღრმა ბუნკერში იყო იზოლირებული თავდაცვის მიზნით, ხო? უსაფრთხოების მიზნით. ну როგორ მიაგნეს გავიგეთ რომ ამერიკული სპეცსამსახურების თვალთვალის შედეგი უფრო მეტად იყო თუმცა კი მაგრამ ფიზიკურად როგორ მიწვდნენ იმ სიღრმეში ანუ რა ჩამოაგდეს ამისთანა რომ ასე ყველაზე დაცულ ადამიანს ირანში ფაქტობრივად თელი ოჯახით გამოასალმეს სიცოცხლეს აი წეგან ზუსტად მაგას ვლაპარაკობდი იმ რაკეტაზე როცა საუბრობდი აქ რა თქმა უნდა არ მომხდარა მოპის ჩამოგდება რაც ამერიკელებმა წინაზე გამოიყენეს ხო ეს ფროდოში რაც ჩამოაგდეს ხო ფროდოში რაც ჩამოაგდეს კი და ეს ზემძიმე ბუნკერს აწინააღმდეგობენ მასეთი არაფერი გამოუყენებიათ. აი ისრაელის საჰაერო ძალები ნადირობდნენ უშუალოდ გადაწყვეტილების მიღებ ცენტრებზე და აი ამ პოლიტიკურ ლიდერებზე და ამერიკული ავიაცია უფრო სამხედრო ობიექტებს და განაწილებული ჰქონდათ სამიზნეები ფუნქციონალური. კი, ის რაკეტა, რაზეც წეგან ვსაუბრობთ, ანუ Blue Sparrow მოკლედ ეს არის ბალისტიკური რაკეტა, რომელსაც თავიდან იყენებდნენ იმიტატორად, ირანული ბალისტიკური რაკეტების იმიტატორად, რათა ასე ვთქვათ მოემზადებინათ ამ Arrows ტიპის რაკეტსაწინააღმდეგო სისტემის ოპერატორები და მისი ერთ-ერთი კონფიგურაცია უკვე დღეს აქვს ისრაელის შეიარაღებაში როგორც სტანდარტული საჰაერო ბაზირების საჰაერო გაშვების ბალისტიკური რაკეტა და მას აქვს ასევე ბეტონსაწინააღმდეგო ბუნკერსაწინააღმდეგო ქობინიც ეს არის მთავარი ეს არის 1900 კილოგრამიანი 1980 კილო არის ზუსტად 1980 კილოგრამიანი ეს გადის თითქმის 2 ტონიანი 2 ტონიან კატეგორიაში გადის აი 2000 კილოგრამიან კატეგორიას ეძახიან საშუალო წონითი კატეგორიის აერობალისტიკური რაკეტა, რომელიც ფრენის მანძილი არის 2000 კილომეტრამდე დაახლოებით, აქაც 1900 რაღაც არის დაახლოებით 2000 გააჩნია რა სიმაღლიდან იქნება გაშვებული. როგორც ამბობენ, სადღაც 30 ერთეულამდე საბრძოლო მასალით მოხდა დარტყმა და მათი ნაწილი იყო Blue Sparrow-ები და შეიძლება სხვა ტიპის ფთოსანი რაკეტებიც ყოფილიყო.
ანუ ერთსა და იმავე წერტილში რამდენიმე დარტყმა განხორციელდა და ჩააღწია კი, დამიზნების სისტემა GPS INS-ი აქვს და პლუს ამას დროის ასე თქვა ლაივ რეჟიმში ეხმარება თანამგზავრული დაზვერვის საშუალებებიც და ერთ კონკრეტულ წერტილში აქ არ იქნებოდა რაღაცა ძალიან ღრმა სიღრმეში არსებული ბუნკერი, როგორც ამ ბირთვულ ობიექტებზე იყო, რაღაც სტანდარტული ბუნკერი იქნებოდა პოლიტიკური ლიდერების ასე თქვა თავშესაფარები, რაც არის რეზიდენციების ქვეშ რო არის და ჩვეულებრივად ასე თქვა რამდენიმე ათეული ამ საბრძოლო მასალის დაცემამ ჩაანგრია და მოხდა ლიკვიდაცია. შეიძლება ბოლომდე არ ჩაენგრია, მაგრამ აი მეორადი დაზიანებებით ნგრევის შედეგად შეიძლებოდა დაღუპულიყო. კი, მოდი დავბრძანდი, გადავინაცვლოთ, მე თქვენთან შეკითხვები კიდევ მაქვს, რომელიც აი მათ შორის უპირველეს ყოვლისა უკავშირდება სწორედ დასავლური იარაღის ტექნოლოგიურ უპირატესობას, რუსულ და ასე ვთქვათ, მის მთავარ ვიზავიზე, მაგრამ დაუბრუნდებით ამ თემას, მანამდე გიორგის მინდა ვკითხო, როგორი იქნება არა მარტო პოლიტიკური იმპლიკაციები, არამედ აი უშუალოდ ოპერაციასაც რო დაუბრუნდეთ. ფაქტია, რომ სპეცსამსახურებმა ძალიან ეფექტურად იმუშავეს და მათ შორის ალბათობა იმისა, რომ თავად ირანის უმაღლესი სასულიერო ლიდერის გარემოცვაში არსებობდნენ ინფორმატორები, რომლებიც ასე ზუსტ ტრეკინგს, ანუ თვალს უზრუნველყოფდნენ ინფორმაციის გაცვლას. ეს არ არის მოულოდნელი, იმიტომ რომ რეჟიმი ძალიან რთულ ფაზაში არის და თავად ტრამპის ხშირი გამეორება და მიმართვები, მათ შორის რევოლუციური გვარდიის ანუ ყველაზე თქო დამნაშავე და რეპრესიების იარაღის წარმომადგენლებისა და ოფიცრებისათვის, რომ ოღონდ კი ახლა თქვენ დაიწყეთ თანამშრომლობა და მე ვიძლევი გარანტიას, რომ მოგცემთ იმუნიტეტს და ასე შემდეგ. ეს მეტყველებს იმაზე, რომ ეს არ არის უბრალოდ სამხედრო ოპერაცია. აი, როგორ შეაფასებ ამ ოპერაციის მთავარ მიზნებს და სავარაუდო სცენარებს პროცესების განვითარების? მოგესალმებით, რა თქმა უნდა, ამ ოპერაციას აქვს ორი დიდი მიზანი. ხო, ერთი არის სამხედრო თვალსაზრისით ირანის მაქსიმალურად დასუსტება, რაც მოიცავს ბირთვულ პროგრამაზე ახალ დარტყმებს, ბალისტიკური რაკეტების პროგრამის განადგურებას, სამხედრო ფლოტზე დარტყმებს, საჰაერო თავდაცვები, აი თქვენ უკვე ახსენეთ, რომ წინა ომებში ძირითადად გაუნადგურეს, მაგრამ რაც დარჩენილია იმის განადგურებას და მეორე არის უკვე პოლიტიკური, რაც გულისხმობს აი ამ ზედა ეშელონის ლიდერების, როგორც პოლიტიკური, ასევე სამხედრო ელიტის ლიკვიდაციას, რამაც უნდა გამოიწვიოს გადარჩენილებში იმ განცდის გაჩენა, რომ ჩვენ თუ ჩვენი ქცევა არ შევცვალეთ, ჩვენს იგივე ბედიგველის და ჩვენს დავიღუპებით და ქვეყანას გადაიჭეხება. და აქ რა თქმა უნდა მივდივართ უკვე იმ საკითხამდე, რაც თქვენმა წინასწარმოებმა უკვე ახსენა, რომ ეს არის სტანდარტული რეჟიმის შეცვლის ტაქტიკა, როდესაც 300,000-იანი ჯარი შედის ქვეყანაში, ახდენს მის ოკუპაციას, იქ სვამს საოკუპაციო ადმინისტრაციას, მერე ტარდება არჩევნები და ასე შემდეგ. ეს მოდელი იმდენად დისკრედიტირებულია ამერიკის შიგნით, რომ ერთ-ერთი ადმინისტრაცია ვერ მოიპოვებს იმის ლეგიტიმაციას, რომ ეგ გააკეთოს. ამიტომ მიდის უკვე მუშაობა სხვა მოდელით, ხო? თუმცა აქ არის მთავარი კითხვის ნიშანი. შესაძლებელია თუ არა ამ მოდელით რეჟიმის შეცვლა, რა მოდელითაც ვენესუელაში მოხდა, როდესაც საქმე გვაქვს, კი, რა თქმა უნდა, ეს ირანის რეჟიმი არის უკიდურესად გახსნილი, კორუმპირებული, მარტო საკუთარი თავის და ელიტის ბედია ინტერესებს და რა თქმა უნდა, ქვეყანა მიიყვანეს უმძიმეს კრიზისამდე, მაგრამ ამ ტიპის რეჟიმში შესაძლებელია თუ არა ისეთი პირების პოვნა, რომელიც აი ამაზე წავლენ, რაც ვენესუელაში მოხდნენ. ამის დღეს პროგნოზირება შეუძლებელია, იმიტომ ეს საჯარო ინფორმაციით, რა თქმა უნდა, ვერ იქნება ცნობილი, სპეცსამსახურები მუშაობენ და ეს ომიც უნდა გვესმოდეს, რომ 1 და 2 კვირა არ ამგონია გაგრძელდეს, უფრო ხანგრძლივ ოპერაციასთან გვაქვს ჩემი აზრით საქმე, თუ მხოლოდ ერთ შემთხვევაში აქ არის ერთი თუ ამერიკა მუდმივად სთავაზობს მას მოლაპარაკებებს, ოღონდ მოლაპარაკებებს და ისინი უნდა დათანხმდნენ იმ პირობებს, იმ სამ ულტიმატუმს, რომელიც მათთვის იყო წაყენებული სხვა ომანში თუ სხვაგან მიმდინარე მოლაპარაკებებზე. ეს იყო ბალისტიკური რაკეტების პროგრამის შეწყვეტა, ბირთვული პროგრამის მხოლოდ სამოქალაქო საჭიროებებზე ტრანსფორმირება და შეზღუდვის დაწესება გამდიდრებაზე და არასამოქალაქო საჭიროებებზე გამდიდრებული ურანის გატანა ირანიდან და შეწყვეტა ტერორისტული დაჯგუფებების ქსელის, რომელიც ატერორებდა ახლო აღმოსავლეთს ამდენი წლის განმავლობაში და ფაქტია, რომ მათ დაფინანსებას ირანის მხრიდან არანაირი აზრი არ აქვს, იმიტომ რომ არც ჰეზბოლას გაუხსნიათ ცეცხლი ისრაელისთვის და არც ჰუსიტებს ამოუღიათ ხმა და ეს დაჯგუფებები უკვე დიდი ხანია ძალიან კაფეო თავიდანვე იყო გაცხადებული. მაგრამ ნუ შევიმჩნიოთ ყველა ვარიანტში მიმართვების თელი წყება, როგორც პრეზიდენტ ტრამპის, ასევე ნეთანიაჰუს მხრიდან და უკვე უფლისულ ფეხლევის მხრიდანაც, სადაც საუბარია იმაზე, რომ იყავით მზად
რომ ირანის ხალხს, თავისუფლებისთვის მებრძოლ ხალხს ასეთი შესაძლებლობა შეიძლება კიდევ რამდენიმე დეკადის განმავლობაში აღარ მოგეცეთ, ამიტომ იყავით მზად და გარკვეული მოწოდების, მომენტის, მითითების პირობებში ხალხს მოუწოდებენ, რომ გამოვიდნენ, აიღონ ძალაუფლება ხელში. როგორ ამაზე არ არის ლაპარაკი ამ მოწოდებებში, მაგრამ ფაქტია, რომ აქ ხელისუფლების ცვლილებების ელემენტებზეც მიმდინარეობს საუბარი და აქტიური ზეწოლა არის მათ შორის დღეს მოქმედი ძალაუფლების მყრობელების იძულების კუთხითაც ალბათ, რომ ეს ალტერნატივაც არსებობს, თუ არ დაიწყებთ ლაპარაკს და ამას ყველაფერს ტრანზიციის ფორმატით არ განვახორციელებთ. რა რესურსები არსებობს ამისთვის? აი ამ ხრივ მინდა დაგისვა შეკითხვა, რა რგოლების გარშემო შეიძლება მოხდეს წინააღმდეგობის ამ ბირთვების ორგანიზება და გიგას მინდა ვკითხო წმინდა სამხედრო წინააღმდეგობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ეს შეიარაღებული ხალხია, სულ რამდენიმე კვირის წინ 30000-ზე მეტი ადამიანი ქუჩებში უბრალოდ დახვრიტეს და დახოცეს, ასე ვთქვათ, ხო? ანუ ამას ჭირდება შეიარაღებული წინააღმდეგობის გაწევა. ამ ხრივ რა რესურსები შეიძლება იყოს, გიორგი, შენ დავიწყო. ჩემი აზრით ძალიან ბუნდოვანია ეს პირდაპირ ვიტყვი და ახედავდით შანსს, რომ ქუჩის აქციებით მოხერხდეს ამ რეჟიმის დამხობა, იქიდან გამომდინარე, რომ სამწუხაროდ მათ არანაირი ლიმიტები სისასტიკეზე და ამ რეპრესიებზე არ გააჩნიათ და მზად არიან კიდე ერთი იმდენი დახოცონ იმისთვის, რომ ძალაუფლება შეინარჩუნონ, მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც მათი უზენაესი ლიდერი და ამ რეჟიმის სიმბოლო აიათოლა ალი ხამენეი არის ლიკვიდირებული, რომლის მთელი პოლიტიკაც იმაზე იყო აგებული, რომ ყველანაირი კომპრომისი არის სისუსტის გამოვლინება და ყოველთვის ის ირჩევდა იმ გზას, რაც გულისხმობდა მაქსიმალურ იზოლაციას, მაქსიმალურ დაპირისპირებას ისრაელთან და ამერიკასთან და ის თვლიდა, რომ რეჟიმის სიმყარეს განაპირობებს ეს კონფრონტაცია, ხო? და მან ეს გზა ირჩია 2009 წელს, როდესაც არჩევნების გაყალბების შემდეგ მასობრივი აქციები იყო, 2022 წელს, როდესაც მაჰსა ამინის საპროტესტო აქციები იყო ქალთა უფლებების დაცვისთვის. მანამდეც ყველა ეტაპზე ქვეყნის შიგნითაც თუ გარეთაც ის პრაგმატიზმი ძალიან იშვიათად ავლენდა. თუმცა იყო რა თქმა უნდა ეგეთი მომენტები, როდესაც ეს პრაგმატიზმი ავლენდა ბირთვულ შეთანხმებას გულისხმობ ირანის, როდესაც ის დაარწმუნეს, რომ ქვეყნის ეკონომიკისთვის და რეჟიმის სტაბილურობისთვის აჯობებდა, რომ ამ ნაბიჯზე წასულიყო. თუმცა ერთ საკითხზე მინდა გავამახვილო ყურადღება. როდესაც ამერიკა და ისრაელი მსჯელობდნენ და იღებდნენ ხამენეის ლიკვიდაციის გადაწყვეტილებას, ასეთ გადაწყვეტილებას ყოველთვის თან აქვს საფუძვლად ხანგრძლივი ანალიზი, რა შედეგი ექნება ამას. და როგორც წესი, ხშირად არა უმრავლეს შემთხვევებში, მაგრამ ხშირად ერიდებიან ასეთ გადაწყვეტილებების მიღებას, რადგან აი ამ ლიკვიდირებული ლიდერის ადგილზე შეიძლება მოვიდნენ უფრო ახალგაზრდები და რადიკალები, რომლებიც უარესი პასუხით დაგვემუქრებიან და თან შურისძიებით ახსილები. მაგრამ ხამენეის ქცევა ბოლო წლებში ისეთი იყო, რომ ამ სამსახურებში გაჩნდა განცდა, რომ ამაზე რადიკალი ვერავინ ვეღარ მოვა. რამაც მათ შორის მიიყვანა ეს რეჟიმი და ეს ქვეყანა იმ ღრმა ეკონომიკურ და ფილოსოფიურ საუბარი, მათ შორის ალი ლარიჯანის ფიგურაზეც და იმაზეც, ვინც ახლა დროები დანიშნეს, მაგრამ მანამდე ჩემი შეკითხვის ის მეორე ნაწილი, რომელიც უკავშირდებოდა სამხედრო წინააღმდეგობის კომპონენტს ირანის ტერიტორიაზე. ფაქტია, რომ წლების განმავლობაში განსაკუთრებით ისრაელის სპეცსამსახურები აქტიურად მუშაობენ და ამერიკული სპეცსამსახურებიც არ იქნებოდნენ გულხელ დაკრეფილები, თუმცა ამასთან ასევე არის ყურის რამდენიმე მნიშვნელოვანი ქვეყანა, რომელსაც თავისი აქტიურად გამოხატული ინტერესი ჰქონდათ ირანის ტერიტორიაზე. ამ ხრივ საინტერესო იყო საუდის პრინციპს თაობაზე დასავლურ პრესაში გაჟონილი ინფორმაცია, რომ ის აღმოჩნდა განსხვავებით წინა პერიოდისგან ერთ-ერთი მთავარი წამახალისებელი ამ შეტევის. გიგა რა სიტყვა? კი, საუდის არაბეთი ზოგადად ერთ-ერთი ყველაზე უფრო დაინტერესებული არის ირანის მიმართულებით. ეს არ არის რაღაცა ახალი ამბავი, იდეოლოგიური დაპირისპირებაც არის მათ შორის და ყოველთვის რეჟიმის მოწინააღმდეგე ძალებს ყოველთვის ეხმარებოდა პირდაპირ და ირიბად საუდის არაბეთის ხელისუფლება. ესეც ცნობილი ფაქტი არის. სანამ ოპერაცია დაიწყებოდა წინა კვირების განმავლობაში იყო ხო საუდის არაბეთის ხელისუფლების მხრიდან, რომ არანაირად არ ჩაერთვებოდნენ თითქოს და ამ ოპერაციაში, მაგრამ ყველა მიცოდა მათ შორის რა თქმა უნდა. აქ მოხდა ერთი მნიშვნელოვანი რამ. განსხვავებით წინა 12-დღიანი ომისგან, როგორც ყურის ქვეყნებში, ასევე რამდენიმე მეზობელ სახელმწიფოში ისეთ ობიექტებზე მიიტანა იერიში ირანმა, რომელზეც არ მიქონდა მანამდე მხოლოდ ამერიკული სამხედრო ბაზები იყო სამიზნე. ახლა აგერ დუბაის ცენტრში ჩამოვარდა ერთი დრონი და ზოგადად დუბაის აეროპორტიც დაიბომბა, შეიძლება ასე ითქვას და ქართველები არიან ჩარჩენილები, ამბობენ რომ თბილისის მერი ბატონი კალაძეც კი დაბადების დღის მასთან ერთად აღნიშნულ ამალას
კაცმაყალასთან ერთად სწორედ დუბაიში არის ჩარჩენილიო. მაგრამ რომ დაუბრუნდეთ, ეს არის ის სიტუაცია, როდესაც თავადყურის ქვეყნებიც დაიძაბდნენ ამის გამო და გაუჩნდათ ლეგიტიმური საფუძველი უფრო აქტიური ფორმით მიიღონ მონაწილეობა რეჟიმის ცვლილებაში ირანში. ხო, ნუ მათ სამხედრო ამ ქვეყნების სამხედრო ინფრასტრუქტურას აქტიურად იყენებს შეერთებული შტატები, ხო, როგორც ხედავთ დარტყმებისთვის, მათ შორის იორდანიის აქტიურად, საუდის არაბეთისაც, ემირატებში, რომ უამრავი ასე ვთქვათ, სისტემები არის ამერიკული ჰაერსაწინააღმდეგო და სახმელეთო კომპონენტებიც, ეს არ არის ახალი ამბავი და შესაბამისად მოსალოდნელი იყო, ანუ გადამწყვეტი ბრძოლა არის შეიძლება ითქვას ირანის რეჟიმის, ანუ ან ეხლა ან გადარჩება, ან საბოლოოდ ასე ვთქვათ, მოხდება მისი ჩამოშლა, განადგურება, შესაბამისად ესვრიან ყველაფერს, სადამდეც წდება მათი რაკეტები და ალბათ თითქმის მიახლოებულ მაქსიმუმზე არის რაკეტების გაშვების მაჩვენებელი, რაც რეალურად ეხლა შეუძლიათ ტექნიკურად. იმიტომ რომ ერთი არა რაოდენობის მარაგები გაქვს რაკეტების საცავებში, ბუნკერებში, მთებში არსებულ ბუნკერებში და მეორე არის დროის კონკრეტულ მონაკვეთში რამდენის გამოყვანა და გაშვება შეგიძლია და სპეციალისტების რა რაოდენობა ყავს შემორჩენილი გაშვების. ბრუნდებით შევსება როგორ შეუძლია დაგროსული და ჩინური კომპონენტია. საინტერესო დაგიბრუნდები მაგ თემაზე ვფიქრე. გიორგი, ვახსენეთ ალტერნატივა. ალტერნატივის თვალსაზრისით საინტერესო ცნობები მოდის, მაგალითად ითქვა, რომ აი მაგალითად აჰმადინეჯადი, ვრცელდება ინფორმაცია, უკვე რამდენიმე დასავლურმა წყარომ დაადასტურა, რომ ირანის ყოფილი პრეზიდენტი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე რადიკალი პოპულისტი იყო ამ მხრივ, ის დაბომბვების დროს მოკვდა. ან რაღაც სპეცოპერაციის შედეგად იქნა განადგურებული. ანუ რაღაც ისეთ უჩინარ უხილავ ხელს, რომელიც შემთხვევით დაბომბების თუ რაღაც სხვა ტიპის სამხედრო მოქმედების დროს ანადგურებს ცალკეულ სუბიექტებს, რომლებიც შეიძლება იყვნენ უარესი ვერსიები ან მსგავსები, ჩვენ ხედავთ. ფაქტია, რომ ამაზე ნაფიქრი აქვთ, როგორც ისრაელის, ასევე შეერთებული შტატების სპეცსამსახურებს. ალი ლარიჯანი, რომელსაც ძალიან მკაცრი განცხადებები გააკეთა, რომელსაც ჩვენ ვიცით, რომ ჰამენეიმს ამ ცოცხალი იყო ფაქტობრივად მმართველობის ცენტრი გადასცა ხელში. ძალიან საინტერესო ფიგურა, ადამიანი ფილოსოფიის დოქტორია, წლების განმავლობაში ხელმძღვანელობდა ირანის სახელმწიფო ტელევიზიას. პარლამენტის სპიკერი იყო ძალიან დიდი ხანი. თითქმის 10 წლის განმავლობაში პრეზიდენტობაც უნდოდა, მაგრამ აი ფილტრმა აიათოლების არ გაუშვა. ის საკმაოდ საინტერესო ფიგურა არის დასავლეთისთვისაც, მოლაპარაკებების გამოცდილების მქონეც არის. აი შენი აზრით ამ მიმართულებით რა სცენარები შეიძლება განვითარდეს? ეს მთელი ეს პროცესი შეუძლებელია დარჩეს ისე, რომ შედეგად კვლავ კონდეს აბსოლუტური კონტროლის მიღმა გასული, როგორც რუბიომ თქვა, ფუნდამენტალისტური, რაღაც რელიგიური იდეებით მართული, უზარმაზარი 90 მილიონიანი სახელმწიფო, რომელიც სხვადასხვა ეტაპზე სამეზობლოს და ისრაელის განსაკუთრებით მიწისაგან პირისაგან აღგვით ემუქრება, ხო? ხო, ეს თეოკრატია დარჩება ისე? საინტერესო კითხვა, ალბათ თეოკრატ. მოდი დავიწყოთ ერთი რაღაცით, ხო? 79 წელს როცა მოხდა რევოლუცია, მას შემდეგ მხოლოდ ერთადერთხელ იყო შემთხვევა, როდესაც რაჰბარი, უზენაესი ლიდერი შეიცვალა, ხო? როდესაც რაფსანჯანის ხელშეწყობით რაჰბარი გახდა აიათოლა ალი ხამენეი, მას შესაბამისი რელიგიური სტატუსიც კი არ ჰქონდა და წინა დღეებში მიანიჭეს, რომ მანამდე იყო ის ირანის პრეზიდენტი, პრეზიდენტობამდე მან თავი გამოიჩინა თავდაცვის მინისტრის მოადგილე იყო ერაყის ომისას, ანუ ირანში კი არის საპრეზიდენტო არჩევნები ტარდება, მაგრამ პრეზიდენტს სიმბოლური უფლებამოსილებები აქვს და როგორც წესი პრეზიდენტები იცვლება, მაგრამ ამ პრეზიდენტის განსაზღვრავასაც არჩევისასაც მიზანშეწონილობის საბჭოა, რომელსაც აკონტროლებს აიათოლა და ის წვეთს ვინ იქნებიან კანდიდატები და შესაბამისად ფაქტობრივად წინასწარ ცნობილი ვინ გახდება პრეზიდენტი, მაგრამ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებს იღებს, რა თქმა უნდა, აიათოლა, რომელიც აქამდე იყო ალი ხამენეი. ანუ ეს არის ეგზისტენციალური კრიზისის საკითხი ამ რეჟიმისთვის, რადგან აქამდე ესეთი შემთხვევა არ ყოფილა, ხო, როდესაც ლიკვიდაციას ახდენს უმაღლესი პირის უცხო სახელმწიფო და გიწევს უმოკლეს ვადებში, ახლა უნდა აირჩიოს 88 ადამიანისგან შემდგარმა ექსპერტთა საბჭომ, ვინ იქნება, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ თუ მისი შვილი ცოცხალი არ არის მოჩთება, რომელიც თავად მომკვიდრედ მოიაზება, ჩემი აზრით, ახალ აიათოლას ვერც ის ავტორიტეტი ექნება და ვერც ის ძალაუფლება, როგორც აიათოლა ალი ხამენეის ქონდა და ძალაუფლება უკვე გადავა იმ პირების მხრებზე, რომლებიც დღეს ხელმძღვანელობენ ქვეყანას და ამ რეპრესიულ აპარატს. ეს არის ორი მთავარი ადამიანი. ერთი არის ალი ლარიჯანი, რომელიც თქვენ ახსენეთ, პარლამენტის ყოფილი სპიკერი და ახლა უშიშროების საბჭოს მდივანი და მეორე ღალიბაფი, რომელიც არის პარლამენტის სპიკერი, ორივე არიან გუშაქთა კორპუსის ყოფილი მაღალჩინოსნები, მაგრამ ამ ორ ადამიანს აქვს ერთი საერთო პრობლემა. მათ
სახალხო ლეგიტიმაცია არ გააჩნიათ. ღალიბაფი ორჯერ იყიდა საპრეზიდენტო არჩევნებზე კენჭს და ერთხელ 15% აიღო, მეორეჯერ უფრო ნაკლები აიღო. ლარიჯანი 2005 წელს იყიდა კენჭს და 6% აიღო მხოლოდ. აქ ისინი არ არიან პოპულარული ფიგურები. ისინი აიათოლა ალი ხამენეიმ შემოიკრიბა, იმიტომ რომ არიან ყველაზე რადიკალები და ყველაზე ერთგულები იყვნენ მის მიმართ. პრაგმატიკოსები მის ეგულს საერთოდ აღარ დაიტოვა ბოლო პერიოდში და საბოლოოდ ამ ყველაფერმა და ამ საკაძო პოლიტიკამ მის მიიყვანა იმ ჩიხამდე, რომელიც დღეს არის. აქედან გამომდინარე, მე არ მგონია რომ ეს ორი ადამიანი, ვინც ვახსენე, ვინც დღეს ყველაზე გავლენიანები არიან, შესაძლოა აღმოჩნდნენ ის პირები, ვინც დელსი როდრიგესის როლს ითამაშებენ, რასაც ჩვენ ვენესუელაში მოდელი ვერ განვიხილეთ. აი მე არ ველია რაღაცა ირანის სპეციფიური მოდელი. რა თქმა უნდა, ზოგადადაც ეგრე არ მეოვდება ერთი ბოლო კითხვა მაქვს დრო გვეწურება და გიგა შენ მინდა გითხო, რა გავლენას მოახდენს მომხდარი ბალანსზე დავურქვათ ამას ბოროტების ღერცსა, რომელსაც აკლდება უკვე ირანი ფაქტობრივად მოეშალა, ხოლო ძირთადად ეს მაინც არის ჩინეთი. ხო. და არის რუსეთის ფედერაცია, რომელიც აწარმოებს ფართომასშტაბიან ომს უკრაინის წინააღმდეგ, რომლის საწყის ეტაპზეც ირანულმა დრონებმა ძალიან დიდი როლი ითამაშა. აი, მიმდინარე პროცესები ერთის მხრივ სამხედრო წარმოების თვალსაზრისით რეპუტაციულად რუსეთს ძალიან ურტყავს, თუმცა ეს პროცესი უკვე სიახლე აღარ არის და მანამდე ვენესუელათი გაგრძელებული ისეთი რაღაცები მოხდა, რომ ეს სამასებიან სხვა ტიპის საერთოდ არ მგონია რომ ინე ამაში ხა ფული იხადოს, ხო? მაგრამ მაინც ამ თვალსაზრისით რა გავლენას მოახდენს უკრაინაში მიმდინარე ომზე? არის რაღაცა ფაქტორები, რამაც აი ირიბი გავლენა შეიძლება მოახდინოს რუსეთ-უკრაინის ომზე, თუმცა სამწუხაროდ ამ ომის მსვლელობის პროცესს ვიძახი და არა სიტყვაზე დასრულების შემდგომ ეტაპს. დასრულების შემდგომ თუ სიტყვაზე შაჰის შვილი დაბრუნდა, ფეჰლევები დაბრუნდნენ და ირანმა მიმართულება შეიცვალა, საერთოდ არ არის გამორიცხული, რომ იგივე ეს ირანული კამიკაძე და სადაზვერო დრონები, რომელსაც მანამდე რუსეთი იყენებდა, ახლა უკრაინის შეიარაღებაში აღმოჩნდეს და სხვა ტიპის საბრძოლო მასალების მიწოდებაც, ფეჰლევების პერიოდში ამერიკული შეიარაღებით მარაგდებოდა ირანი და საბჭოთა კავშირის მტრად ითვლებოდა, ხო, ერთგვარი. ესე იგი, რამდენიმე შესაძლო ვარიანტი არის, ერთ-ერთი ყველაზე ცუდი იქნება ალბათ ირანის სირიიზაცია. დეცენტრალიზებული ძალები, რასაც წარმოადგენს, ასე ვთქვათ, ისლამური რევოლუციის გუშახთა კორპუსი განსხვავებით შეიარაღებული ძალებისგან, სადაც ასე თუ ისე ვერტიკალი არის, აქაც არის ვერტიკალი, მაგრამ ძალები, სამხედრო ძალები და რესურსები, რაც დაქვემდებარებული არის რევოლუციური გუშახთა კორპუსის შემადგენლობაში, დეცენტრალიზებული არის და მეტნაკლებად შეიძლება ითქვას, რომ ირანს გააკონტროლებს ის, ვინც გააკონტროლებს შეიარაღებულ ძალებს და აი ამ სამხედრო რესურსებს, რომელიც დღესდღეობით ამათ რევოლუციის გუშახთა კორპუსის დაქვემდებარებაში არის. შესაბამისად, თუ მოიშალა სახელმწიფო მმართველობა და დროულად ვერ მოხდა სიტყვაზე ახალი ძალისთვის გადაბარება, ხელისუფლების და მოხდა ამ დეცენტრალიზებული ძალების მიერ ქვეყანაში გაშლა ქვეყნის ტერიტორიაზე და სხვანაირ ომში გადაიზარდა ეს ყველაფერი, ეს იქნება ძალიან ცუდი ქაოსი და ძალიან დასავლეთსაც არჩევ. ეს რესურსები გაიფანტება მოკლედ და სოფლიოში და ნუ ძალიან ცუდი სიტუაცია. რა გეოპოლიტიკურ გავლენას მოახდენს მიმდინარე პროცესი ჩვენს რეგიონზე განსაკუთრებით? ხო, დავიწყებ იმით, რომ ეს ირანის და ისრაელის ცივი ზოგჯერ გაცხელებადი ომი მთავრდება ისრაელის სული უპირატესობით და გამარჯვებით, ალბათ 2023 წლის 7 ოქტომბერს, როდესაც იაჰია სინვარი თავის ამ მანიაკალურ შეტევას იწყებდა ისრაელზე, ვერავინ ვერ წარმოიდგენდა, რომ 3 წლის შემდეგ ჩვენ დღეს ვისაუბრებდით, რომ წინააღმდეგობის ღერძის ყველა ლიდერები, ხო, ჰამასის ლიდერები, სინვარი და ჰანიე, ჰასან ნასრალა, ჰეზბოლას ლიდერი, დამასკოში ასადის რეჟიმი და დღეს უკვე აიათოლა ალი ხამენეი აღარ არიან ცოცხლები. ეს ღერძი, რომელიც 30 წელი აშენა ირანმა და ტრილიონი დახარჯა ალბათ დაფინანსების სახით და შეიარაღების სახით, აღარ არსებობს, ხო? შეიცვალა ახლო აღმოსავლეთი, შეცვლილა ახლო აღმოსავლეთში, რა თქმა უნდა, გამოიკვეთება ახალი ალიანსები თურქეთის და კატარის სახით, ისრაელის და არაბთა გაერთიანებული საემიროების სახით და კიდე ირანში თუ რეჟიმი შეიცვალა, კაცმარესის ეს ალიანსები როგორ გადალაგდება, მაგრამ ხედავთ სრულსრულებას ახლო აღმოსავლეთში და მეორე არის კიდევ უფრო დიდი ღერძი, ხო, რომელიც იყო ირანი, ჩინეთი, ვენესუელა და რუსეთი, რაც მთავარია. თქვენ უკვე ახსენეთ ირანის როლი
უკრაინასთან ომში და ეს როლი იყო კატასტროფულად ნეგატიური, რა თქმა უნდა. თავისთავად ირანი თავადაც ცდილობდა ბენეფიტების მიღებას, სანაცვლოდ რაღაც შეიარაღება რუსეთისგან მიიღო, თუმცა იმდენად გაჭედილი აღმოჩნდა რუსეთი ამ უკრაინაში ომში, რომ თანამედროვე საჰაერო თავდაცვის სისტემები და სხვადასხვა ავიაციები, Su-34-ების შესყიდვაზე ჰქონდათ მათ გაფორმებული, მაგრამ ისინიც არ მიუწოდებია რუსეთს მისთვის და რამდენიმე კომენტარს გავაკეთებ, რაც მნიშვნელოვანია. ერთი რაღაც უნდა გვესმოდეს, რომ ამერიკის პრეზიდენტს ჩემი აზრით არ აქვს იმის ლეგიტიმაცია დღეს შიდა, რომ ხანგრძლივად გააგრძელოს ეს ომი, ანუ მისი ინტერესია, რომ რაც შეიძლება სწრაფად დაასრულოს ეს ომი და ეს ეჯახება მეორე მიზანს, რაც არის რეჟიმის შეცვლა, იმიტომ რომ ამ რეჟიმს ამდენი ლიდერიც არ უნდა მოუკლან, თუ კი დარჩება ვინმე მემკვიდრე, ვინც შეძლებს ამ ძალაუფლების კონსოლიდაციას, მნიშვნელოვანი ზიანის პირობებშიც, სრული სამხედრო განადგურების პირობებშიც, თუ მათ მოახერხეს ძალაუფლების შენარჩუნება, ისინი მაინც მოახერხებენ ეს გამარჯვებად გაყიდონ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ბოლომდე მივიდეს ეს ამბავი. ამ ხრივ ახსენოთ, გავიმეოროთ კიდევ ერთხელ ტრამპის ბოლო განცხადებიდან ნაწყვეტი, ის ამბობს, რომ მათ საუბარი სურთ, ანუ ირანი გავიდა კავშირზე და მე დავთანხმდი საუბარს, ამიტომ მათთან საუბარს ვაპირებ. თუმცა ამის პარალელურად ის აგრძელებს შეტევებს და სამხედრო ოპერაციას. დიდი მადლობა ბატონებო, გიგა ინაშვილი, გიორგი ლოლაძე იყვნენ გადაცემის ამ ნაწილის სტუმრები.